შემდეგ თემაზე გაეროს ქალთა ორგანიზაციის დაკვეთით CRRC-ის საქართველოს ჩაატარა კვლევა, რომლის სათაურიც არის მასწავლებლების მიერ ბავშვთა და ქალთა მიმართ ძალადობის შეტყობინების ქცევა, დამოკიდებულებები და ნორმები. თუ რამდენად ინფორმირებულები არიან მასწავლებლები ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის საკითხებზე არსებული კანონმდებლობისა და სერვისების შესახებ, რა დამოკიდებულებები აქვთ მათ ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის ფენომენსა თუ სოციალურ ნორმებზე და რა განსაზღვრავს წამახალისებელი ქცევის მექანიზმებს ძალადობის შემთხვევებში შესაბამისი უწყებისთვის მიმართვიანობის მიზნით. კვლევას სტუმართან ერთად მიმოვიხილავთ. კაიროს ქალთა ორგანიზაციის გენდერულ მონაცემთა სპეციალისტი ნათია მესტვირიშვილი შემოგვიერთდება და კვლევაზე უფრო მეტს გვეტყვის. ნათია, მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ნათია, საღამოშვიდობისა. პირველი კითხვა იქნება ბუნებრივია, ჩვენ თქვით, რომ ძალიან ისეთი ვრცელი კვლევა მომზადდა და ჩვენ გვაინტერესებს რა იყო კვლევის ძირითადი მიზნები და ის მიმართულებები, რაც რასაც ამ კვლევაში დაინტერესებული ადამიანი წაიკითხავს. დიდი მადლობა კითხვისთვის. კი, კვლევა ნამდვილად იყო ვრცელი და ბევრის მომცველი. მიზანი იყო გაგვეგო ის თუ რატომ არაკეთებენ მასწავლებლები შეტყობინებას ძალადობის შესახებ. რეალურად მასწავლებლებს აქვთ ვალდებულება, კანონის მიერ დაკისრებული ვალდებულება, გააკეთონ შეტყობინება, თუ მათ იციან ოჯახში მომხდარი ძალადობის შესახებ. და ეს ლოგიკურია იქიდან გამომდინარე, რომ მასწავლებლები არიან ის ადამიანები, რომლებიც ძალიან დიდ დროს ატარებენ ბავშვებთან და აქვთ საშუალება, რომ შეამჩნიონ ძალადობის კვალი მათზე და ისინი ადულად ამჩნევენ ამ კვალს. თუმცა შეტყობინებების გაკეთების სიხშირე არის საკმაოდ დაბალი და სწორედ აი აქედან დაიბადა კვლევის იდეა, რომ გაგვეგო რატომ ხდება, რომ მასწავლებლები არაკეთებენ შეტყობინების გაკეთებას ძალადობის შესახებ, რა უშლით მათ ხელს ამაში და შესაბამისად როგორ შეიძლება წავახალისოთ ისინი, რომ გააკეთონ შეტყობინება, თუ ისინი ბავშვთან ან ზოგადად ოჯახში ძალადობის შესახებ გაიგებენ. ნათია, საინტერესოა, როგორი იყო მასწავლებლების პოზიცია, რატომ იკავებენ ხშირად თავს და რატომ არ ამხელენ, როდესაც ამჩნევენ ძალადობის ფაქტებს კონკრეტულად მოსწავლეებზე და რა აჩვენა კვლევამ, რამდენად როგორია მასწავლებლების გრძნობელობა ზოგადად ძალადობის მიმართ. ძალადობის ფენომენის მიმართ. კი ბატონო, კვლევამ ძალიან ბევრი, ასე თქვა, დეტალი გამოაშკარავა, რომელიც ჩვენთვისაც ახალი იყო, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ვფიქრობ იმისთვის, რომ გავიგოთ და ავხსნათ მასწავლებლების ქცევა. პირველ რიგში მინდა თქვა, რომ ეს ეხებოდა არამხოლოდ ძალადობას ბავშვების მიმართ, არამედ ზოგადად ოჯახში ძალადობას, რომელიც რასაკურველია, აისახება ბავშვზე და ბავშვთან მიმართ ძალადობის ერთ-ერთ ფორმას წარმოადგენს, მიუხედავად იმისა, პირდაპირი ძალადობა ბავშვზე თუ არა, ხო? აღმოჩნდა ის, რომ მასწავლებლები ძალიან სენსიტიურები არიან ძალადობის საკითხისადმი, განსაკუთრებით თუ ეს ეხება ბავშვებს და შედარებით ნაკლებად სამწუხაროდ, როდესაც ეს ეხება ქალებს, მათ მშობლებს, რაც რასაკვირველია, სამწუხარო ეგიდან გამომდინარე, როგორც თქვით, დედის მიმართ ძალადობა ყოველთვის უარყოფით და ისახება ბავშვზე და ესეც ბავშვის მიმართ ძალადობის ერთ-ერთი ფორმაა. ჩვენი გადაცემის ფარგლებში ჩვენ არერთხელ ვისაუბრია იმის შესახებ, მათ შორის ჩვენს ქვეყანაში განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე, ჩვენთან საზოგადოებაში ხშირად დგას პრობლემა შეუტყობინებლობის და ჩაურევლობის კუთხით და ხშირად ადამიანები თვლიან, რომ თუ არის ძალადობის შემთხვევა ფაქტი ან თუნდაც ესე ვთქვათ, რაღაც კუთხის ნიშნები აღინიშნება, ყოველთვის ცდილობენ, რომ გაზე გადგნენ და ეს ყველაფერი თვლის საზოგადოების უმეტესი ნაწილი ყოველ შემთხვევაში, რომ უნდა დარჩეს, ვთქვათ, სახლში, თავად მოგვარდება და ასე შემდეგ. რა იწვევს ასეთ მიდგომებს? ერთი საინტერესოა და მეორე, თქვენს კვლევაში ასევე ეწერა, როგორ უნდა წავახალისოთ მასწავლებლები იმისთვის, რომ თუ ისინი დაინახავენ, რომ ძალადობის კვალს ან თუნდაც მსგავს შემთხვევებს, რომ ადეკვატურად უპასუხონ და შესაბამისად ჩააყენონ შესაბამისი ორგანოები საქმის კურსში. როგორ შეიძლება მათი წახალისება ამ მიმართულებით? პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც გამოიკვეთა როგორც ძირითადი ბარიერი მასწავლებლებისთვის, რის გამოც ისინი ამბობენ, რომ არაკეთებენ შეტყობინებას, ეს არის რეაგირების აღქმული არაეფექტურობა პოლიციის და სოციალური მუშაკების მხრიდან. უფრო მარტივად რომ ვთქვათ, ისინი ვერ ხედავენ, რომ მათ მიერ გაკეთებული შეტყობინება რაიმე რეალურ შედეგს მოიტანს ბავშვისთვის და მისი ოჯახისთვის.
და ისი მათ არ ჯერათ, რომ პოლიცია იქნება ეს თუ სოციალური დაცვის სისტემა დაიცავს მსხვერპლს ისე, როგორც მასას ჭირდება და მის მდგომარეობას გააუმჯობესებს. ეს არის ყველაზე მთავარი, ასე ვთქვათ, დამაკმაყოფილებელი ფაქტორი, რომელიც გამოიკვეთა მასწავლებლებთან საუბრისას და მათი გამოკითხვიდან გამომდინარეც ამ ფაქტორზე იყო ხაზგასმა. ქალბის ეკონომიკური დამოკიდებულება მოძალადეზე იმდენად მნიშვნელოვანია, რომ მოძალადის დასჯა იქნება ეს განრიდება თუ ციხეში ჩასვლა, ხშირად ძალიან აუარესებს ქალების და მათზე დამოკიდებულები ბავშვების მდგომარეობას. ამიტომ მასწავლებლები შიშობენ, რომ თუ საქმეში ჩაერევა პოლიცია, ქალების და ბავშვების მდგომარეობა კიდევ უფრო გაუარესდება, რადგან ისინი დარჩებიან რეალურად შემოსავლის გარეშე. ეს არის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მთავარი მიზეზი. და რასაკვირველია, სოციალური ნორმები არის ძალიან მნიშვნელოვანი. მასწავლებლები შიშობენ, რომ პირველ რიგში სკოლა არ მოიწონებს ამას, რომ მათ გააკეთოს შეტყობინება. ქონდა კვლევის დროს ეს შემთხვევებიც, როდესაც მასწავლებლები ამბობდნენ, რომ სკოლა ზოგჯერ პირდაპირ უკრძალავს მასწავლებლებს შეტყობინების გაკეთებას იმ შიშით, რომ სკოლას სახელი არ გაუფუჭდეს. შესაბამისად, თვითონ სკოლის გარემოც ხანდახან თრგუნავს შეტყობინების გაკეთების შესაძლებლობას და არ ახალისებს მასწავლებლებს ამისთვის, იმის შიშით, რომ როგორც თქვით, სკოლას არ გაუფუჭდეს სახელი, რომ იყო ბევრი პოლიციის გამოძახება და ასე შემდეგ. და ასევე საგულისხმო ფაქტი იყო მასწავლებლების პოზიცია, თუ როგორ გამოეხმაურებოდნენ სხვები, როდესაც ისინი კონკრეტული ძალადობის ფაქტის შესახებ შეატყობინებდნენ პოლიციას. როდესაც ამ თემაზე ვსაუბრობთ, ძალიან მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, საერთო ჯაჭვში განვიხილოთ ეს საკითხი, საერთო სურათი დავინახოთ და საინტერესოა, რას აკეთებს სახელმწიფო ამ მხრივ და როგორია მისი ნაბიჯები იმისთვის, რომ უფრო მეტად ქმედითი იყოს თუნდაც გამოძახება და ის, რომ შეიცვალოს ეს შიშები და ასე ვთქვათ დამოკიდებულებები, რა შედეგი შეიძლება მოყვეს კონკრეტული ფაქტის გაზიარებას პოლიციისთვის და შეტყობინებას. კი ბატონო, მე ვეცდები, რომ დღეს ჩემი ზანია, რომ კვლევის შედეგებით შემოვიფარგლოთ, არ ვილაპარაკო თქვათ სახელმწიფოს ნაცვლად, თუმცა ერთის გრამის თქმა შემიძლია, რომ ბოლო წლებში ძალიან ბევრად გაუმჯობეს და ძალადობაზე რეაგირების მექანიზმები, განსაკუთრებით პოლიციელების მხრიდან, და გაიწერა ბევრი ისეთი რეგულაცია, რომელიც რეალურად ხელს უწყობს იმას, რომ გაკეთდეს ძალადობას, ძალადობის იდენტიფიცირება მოხდეს. ამას ადასტურებს ის ფაქტიც, რომ შეტყობინებები ძალადობის შესახებ მზარდია წლიდან წლამდე, თუმცა მაინც ძალიან დაბალია. მაგრამ რა თქმა უნდა, რჩება გარკვეული ხარვეზები, რომელიც აუცილებელია, რომ აღმოიფხვრას, და ერთ-ერთი არის ის, არის კონფიდენციალურობის დაცვა. თქვენ სწორად ახსენეთ, რომ ადამიანს, რომელსაც უჩნდება სურვილი, რომ გააკეთოს შეტყობინება ძალადობაზე, რომელსაც აქვს ეჭვი ან რომლის მომსწრეც გახდა, ეუფლება შიში იმის შესახებ, თუ რა მოყვება, რა რეაქცია მოყვება ამას საზოგადოებაში, პირადად მის მხრიდან და თქვენ წარმოიდგინეთ მისი ოჯახის მხრიდანაც, იმიტომ რომ ისინი შიშობენ, რომ თუ ვინმე პირველ რიგში მსხვერპლი და მოძალადე გაიგებენ, რომ კონკრეტულად ამ ადამიანმა გააკეთა განცხადება, ისინი მათ მიმართ ძალიან, ესე ვთქვათ, სულად განეწყობიან და ამისი ბევრი შემთხვევა მოგვიყვეს, რომ როგორ შეიძლება მოხდეს შურისძიება იმ ადამიანზე, რომელმაც გააკეთა შეტყობინება, და სამწუხაროდ ამ ადამიანებს არ აქვს ძალიან მყარი გარანტიები იმისი, რომ მათი კონფიდენციალურობა იქნება დაცული და მოძალადე ვერ გაიგებს იმას, თუ ვინ გააკეთა განაცხადი ძალადობაზე. ნათე, საინტერესო, ასე საერთაშორისო გამოცდილება ამ კუთხით როგორია? თქვენ კვლევაში გეწერათ ისიც, რომ მნიშვნელოვანია წახალისება მასწავლებლების, თუმცა ამ წახალისებასაც შეიძლება ნეგატიური შედეგები მოყვეს იმ შემთხვევაში, თუ მასწავლებლებიც არ იქნებიან ინფორმირებულები და მომზადებული ლები, თუ როგორი უნდა იყოს მათი ქმედება და რეაქცია ძალადობის ფაქტის იდენტიფიცირებისას. აი, საერთაშორისო გამოცდილება როგორია და ჩვენს რეალობასთან შედარებით, ვთქვათ, რა პარალელების გავლება შეიძლება, რა განსხვავებების წარმოჩენა შეიძლება. როდესაც ეს კვლევა დავიწყეთ და საერთაშორისო გამოცდილების, ასე ვთქვათ, კვლევით დავიწყეთ, რა თქმა უნდა, იქ ძირითადი აქცენტი კეთდებოდა იმაზე, აი, როგორ წავახალისოთ მასწავლებლები, რომ გააკეთონ შეტყობინება. და იქ იყო განხილული ისეთი მექანიზმები, როგორიც არის ის, რომ თქვათ,
შეიძლება რომ კონკრეტულად დირექცია მადლობა უთხრას მას იმისთვის რომ ძალადობის წინააღმდეგ იბრძვის ხო მასწავლებელი რომელიც აქტიურად არის ჩართული სკოლაში ამ კუთხით და აკეთებს შეტყობინებებს სისტემატურად და რეგულარულად ძალადობის შესახებ შეიძლება თვითონ სამინისტრომ დააწესოს რაიმე ტიპის ჯილდო იმ მასწავლებლებისთვის, რომლებიც განსაკუთრებულად ეს არ არის აუცილებელი იყოს ფულადი ჯილდო, რა თქმა უნდა, ეს შეიძლება იყოს უბრალო მადლობის წერილი, რომელიც ძალიან დიდი ჯილდო არის მასწავლებლებისთვის, იქიდან გამ იმისთვის, რომ ისინი ვთქვათ ასრულებენ თავის მოქალაქეობრივ და მასწავლის მოვალეობას და იბრძვიან ძალადობის წინააღმდეგ. თუმცა კიდევ ერთხელ ამბობ, რომ სხვა ქვეყნებში ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა, რა თქმა უნდა, ეს პრობლემა გას სხვა ქვეყნებში და ცდილობენ, რომ ყველგან წახალისონ მასწავლებლები ამისთვის ასწავლონ მათ ძალადობის ფორმების გარჩევა და პროცედურები, როგორ უნდა მოხდეს ამ ძალადობის შეტყობინება. მაგრამ აი ეს მეორე მომენტი, რომელიც ჩვენ კვლევაში გამოიკვეთა, იყო გარკვეულწილად ახალი. მიუხედავად ისა, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მასწავლებლები წავახალისოთ, რომ გააკეთონ შეტყობინება, ამ კვლევის მთავარი მიზნება არის ის, რომ არანაკლებ მნიშვნელოვანია, რომ სანამ ამას ვიზავთ, დავწმუნდეთ, რომ რეაგირების მექანიზმი არის ეფექტური. იმიტომ რომ შეტყობინების გაზრდას არანაირი აზრი არ აქვს, თუ ამ შეტყობინებებზე არ მოხდება ეფექტური რეაგირება და მასწავლებლები არ დარწმუნდებიან, რომ მათ მიერ გაკეთებულ შეტყობინებას მოაქვს დადებითი ეფექტი, ასე ვთქვათ, მსხვერპლისთვის და არა პირიქით უარყოფითი. მაგალითად, ძალადობის მსხვერპლს არ დატოვებენ შემოსავლის გარეშე, როგორც ვთქვით, ეს ყველაზე გავრცელებული მაგალითია. თუმცა იქ არის კიდევ ფსიქოლოგიური ძალადობა, როდესაც ძალადობის მსხვერპლი რჩება ქმრის დათესავებთან, სახლიდან აგდებენ, მერე მშობლები არიღებენ, საზოგადოება ამბობს, რომ ქმარს უჩივლა და მთელი რიგი და რიგი ჯაჭვი არის, ასე ვთქვათ, აწყობილი ამაზე, რის გამოც რეაგირების არსებული მექანიზმი ნაკლებად ეფექტურია და შესაბამისად. ნათია, აი გაგვიზიარეთ თქვენ ძირითადი მიგნებები, მათ შორის აღნიშნეთ წახალისების როლი და ასევე რეაგირების მექანიზმის გამართვა. საბოლოოდ რო ერთგვარად შევაჯამოთ, კვლევის ძირითადი რეკომენდაციები რა იყო, კონკრეტულად რომელი ინსტიტუტების მიმართ იყო ეს რეკომენდაციები შემუშავებული და როგორ ხედავთ სამომავლოდ, როგორ შეიძლება უკეთესობისკენ შეიცვალოს სასკოლო სივრცეში რეაგირების ეს რეალობა, არსებული პრაქტიკა. კი ბატონო, რეკომენდაციები კვლევის ძირითადად იყოფა ორ ნაწილად, როგორც თქვი, რეკომენდაციების ერთი ნაწილი ეხება იმას, თუ როგორ უნდა მოხდეს კონკრეტულად მასწავლებლების წახალისება იმისთვის, რომ მათ გააკეთონ ძალადობაზე შეტყობინებები. და თავისთავად რეკომენდაციების ეს ნაწილი მიმართული არის განათლების სამინისტროს მიმართ და იქ ქონდა კონკრეტული რეკომენდაციები, რომ მათ უფრო აქტიურად იმუშაონ დირექციასთან, იმიტომ რომ თქვა დირექტორმა და თუ არ წახალის საკუთარ სკოლაში, თუ არ შექმნა ისეთი გარემო, სადაც მასწავლებლები არ შეიზღუდავენ თავს და გააკეთებენ განაცხადს, თავისთავად ეს პირველი ნაბიჯი უნდა იყოს წახალისებისთვის. რაც შეეხება რეკომენდაციების მეორე ნაწილს, ეს არის მიმართული სხვადასხვა უწყებებისადმი და ძირითადად შინაგან სამინისტრო და სოციალური დაცვის სამინისტრო იმისთვის, რომ მათ გააძლიერონ და უფრო ეფექტური გახადონ რეაგირების მექანიზმები, მათ პოლიციამ მიცეს თქვათ კონფიდენციალურობის დაცვის გარანტიები მსხვერპლს, სოციალურ მუშაკების ინსტიტუტი გაძლიერდეს და უფრო ეფექტურად მოხდეს მსხვერპლთან მუშაობა იმისთვის, რომ ეს ქალები და ბავშვები რომელთა ქმარის თქვათ განვლიდებას ექვემდებარება ან უფრო ყველაზე ცუდ შემთხვევაში ციხეში მიდის, არ დარჩნეს საარსებო მინიმუმის გარეშე და უზრუნველყოფილი იყოს მათი დახმარება. აი ეს ორი ძირითადი ნაწილი არის რეკომენდაციების. კარგი მესიჯი, ასე ვთქვათ, კარგი გზავნილი არის ის, რომ მასწავლებლები ძალიან სენსიტიურები არიან ძალადობის მიმართ და ისინი ძალიან მოწადინებულნი არიან, რომ შეასრულონ თავისი მოვალეობა, თუმცა ამაში მათ ჭირდებათ სახელმწიფოს ხელშეწყობა და იმისი გარანტიები, რომ მათი შეტყობინება მსხვერპლს კიდევ უფრო არ დააზიანებს. ნათია, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, საუბრისთვის. ნათია მესტვირიშვილი, გაეროს ქალთა ორგანიზაციის გენდერული მონაცემების სპეციალისტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ გემშვიდობებით კიდევ ერთხელ მადლობა.